მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებ გეიმ დეველოპმენტის კერძოდ იუნიტის შემსწავლელი ვიდეოების დადებას და დღეს უნდა განვიხილოთ ჩვენი მოთამაშის ახტომის მექანიკა. წინაზე როგორც გახსოვთ, მისი მოძრაობა გავაკეთეთ და ვისაც არ გინახავთ ის ვიდეო, უმჯობესია ჯერ ის ნახოთ და შემდეგ დაუბრუნდეთ ამას და ზოგადად პირველი რამდენიმე ვიდეო რაც დაიდება არხზე, კონკრეტული გეგმის მიხედვით მიდის, ამიტომ ჯობია პირველი რაც დევს არხზე, იქიდან დაიწყოთ ყურება და ნელ-ნელა მოყვეთ მერე რო რაღაც პრობლემები არ იყოს და არაფერმა დაგაბნიოთ. სანამ დავიწყებდეთ, თხოვნა იქნება გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. ეხლა კი მოდი გადავიდეთ იუნიტში და აი ჩვენ players თუ მოვნიშნავთ აქ, და ინსპექტორში შევიხედავთ, აი Y კოორდინატი რო შევცვალოთ, როგორც ხედავთ, ვერტიკალურ მოძრაობას აკეთებს ჩვენი მოთამაშე, ჩვენი კვადრატი, ხო? ანუ იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი ისე უნდა გავაკეთოთ, რომ რაღაც ღილაკს რო დავაჭერთ, ეს Y მოძრაობა გააკეთოს. წინაზე როგორც გახსოვთ, აი აქ edit-ში თუ შევალთ project setting-ში, გვაქვს input manager-ი, ხო აქ? და აი აქედან როგორც გითხარით, ჰორიზონტალურ ღერძზე ინფორმაცია პირდაპირ მივაწოდეთ ჩვენ C# scripts, ხო? აი აქ ჰორიზონტალ input-ზე ინფორმაცია მივაწოდეთ, შევინახეთ რაღაც flow-ში, ამ შემთხვევაში direction დავარქვით პირობითად და უშუალოდ იმისთვის რომ აგვემოძრავებინა, გამოვიყენეთ RB-velocity, ხო? rigid body-s velocity სიჩქარე. დღესაც შეგვიძლია იგივე რაღაც გავაკეთოთ, იმიტომ რომ ამ ჩვენ input manager-ს არა მარტო ღერძებზე აქვს ინფორმაცია, არამედ რაღაც კონკრეტულ ღილაკებზეც. მაგალითად, აი აქ ხედავთ jumps. თუ გავხსნით ამ jumps, ნახავთ, რომ დაყენებულია თვითონ space-ზე. ეს space შეგვიძლია ნებისმიერ ღილაკზე შევცვალოთ, მაგრამ მე დღეს დავტოვებ, როგორც არის ისე და space-ზე გვექნება ახტომი. მაგრამ თავარი ისაა, რომ ეს jump არსებობს აქ input manager-ში და ამ jumps-ზეც ინფორმაცია პირდაპირ შეგვიძლია აქ ჩვენ scripts მივაწოდოთ. ამიტომ მოდი გადავიდეთ script-ში, player movement script-ი გახსენით და დავიწყოთ მუშაობა. როგორც წინაზე, დღესაც დაგვჭირდება რაღაც ცვლადები და ნუ ჯერჯერობით ერთ ცვლადს გამოვიყენებ, რომელიც იქნება float ტიპის და ეს იქნება სიჩქარი jump force. ანუ რამდენად მაღლა გვინდა ავხდეთ და მოდი პირობითად დავაწეროთ ამას 7-იანი. მივანიჭოთ ამ მნიშვნელობა 7-ის, F-ს უწერ, ვისაც არ გახსოვთ, იმიტომ რომ float-თან გვაქვს საქმე. კაი, მოდი აი update-ში თუ ჩამოვალთ, ეხა როგორც გითხარით, პირდაპირ ინფორმაცია შეგვიძლია მივაწოდოთ ღილაკზე. და როგორ ხდება ეხა? უნდა გამოვიყენოთ ლოგიკა, ხო? if-ი. ვისაც პროგრამირებასთან ქონიათ შეხება, if-else-ები იცით რაც არის და ვისაც არა, რეკომენდირებულია რომ გადახედოთ if-else. ნუ მე კი ეხა მოკლედ გეტყვით, რასაც ვაკეთებთ, მაგრამ მაინც უნდა დავწეროთ ლოგიკა, რომ თუ დავაჭერთ რაღაც ღილაკს, ამ შემთხვევაში space ღილაკს, რაღაცა მოძრაობა უნდა გააკეთოს ჩვენმა მოთამაშემ, ხო? იმისათვის რომ ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენ jump-ზე, შეგვიძლია დავწეროთ, რომ if input.get button down, რაც იმას ნიშნავს, რომ რაღაც ღილაკს ვიყენებთ, ხო? და ფრჩხილებში და ბჭყალებში შეგვიძლია პირდაპირ jump დავწეროთ და ეს ჩვენი სკრიპტი აიღებს ინფორმაციას ამ jump-იდან და ეწოდინება, რომ აი კი space თუ აჭერს, ესე იგი რაღაც უნდა მოხდეს. კაი, ეხლა რა უნდა მოხდეს space როცა ვაჭერთ? აქ ერთი ბჭყალი ჭირდება კიდევ, ერთი ფრჩხილი დამოვიწყდა. ხო, ეხლა რა ხდება? რა უნდა მოხდეს? ისევ შეგვიძლია ჩვენი rigid body-s velocity გამოვიყენოთ, RB-velocity და ისევ შევქმნათ ახალი ვექტორი, ახალი მიმართულებისთვის, ხო? new vector 2. ამ შემთხვევაში წინაზე როგორც გახსოვთ, შევცვალეთ x-ი, იმიტომ რომ ჰორიზონტალური მოძრაობა x ღერძზე მიმდინარეობდა და დღეს უნდა შევცვალოთ y-ი, ხო? x-ი უცვლელი უნდა დავტოვოთ ამ შემთხვევაში. იმისათვის რომ x-ი დავტოვოთ უცვლელი, წინაზე მაგალითად y-ი დავტოვოთ უცვლელი. იგივენაირად შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ფუნქცია. მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ RB-velocity-x, რაც იმას ნიშნავს, რომ თავის ორიგინალურ x ღერძს დატოვებს, ხო? არაფერი არ შეიცვლება. ჩვენი მთავარი მიზანია ეხლა რომ y-ი შევცვალოთ და y-ს პირდაპირ შეგვიძლია ეს jump force-ი დავუწეროთ. jump force. და ეს ყველაფერი ჩვენივრად იმუშავებს. მოდი შევინახოთ ეს სკრიპტი. იმედია ყველაფერი გაიგეთ. თუ რამე კითხვა არ მოგერიდოთ, კომენტარებში დაწერეთ და შემდეგ ვიდეოში განვიხილავ კიდევ ერთხელ.
თუ გადავალთ ახლა იუნიტიში, ერთი დიდი პრობლემა გვექნება, მაგალითად, მოდი play-ს დავაჭიროთ და განახებთ, რაზე მაქვს საუბარი. და ეს პრობლემა უნდა გავასწოროთ. როგორც ხედავთ, ჩვენი მოთამაშე დადის, space-ზე ხტება, თუმცა პრობლემა იმაშია, რომ space-ი შემიძლია გავსპამო, ანუ higher-შიც კი შემიძლია რომ ავხდე. და ესე უსასრულოდ, რაც თუ კონკრეტულ მექანიკას არ აკეთებთ და მაინც ეს თვისება არ გჭირდებათ, არ არის ხო კარგი. მე მაგალითად მინდა რომ მხოლოდ ერთხელ შემეძლოს ავტომატ და ისიც მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როცა რაღაც მიწას ვეხები, ხო, ამ პირობითად. ამ შემთხვევაში პლატფორმას, ან ამ პლატფორმას, ხო? higher-ში მოკლედ არ უნდა გავაკეთოთ. ეხლა როგორ შეიძლება ამ ყველაფრის გადატანა იუნიტიში? Unity საჭიროებს იმას, რომ ჩვენ მოთამაშეს ვასწავლოთ, რომ აი როცა მიწაზე იქნება, მხოლოდ და მხოლოდ მაშინ ახტეს. ამისათვის რა შეგვიძლია გავაკეთოთ? აი players მე უკვე გავაკეთე წავშლი მოდი ამას. ამ players-ზე მარჯვენა მაუსის ღილაკით დავაჭერთ და create empty. მცარიელ game object შევქმნით, რომელსაც არაფერი არ აქვს, უბრალოდ არსებობს სივრცეში. ამას მოდი დავარქვათ ground check. და ეს იქნება წარმოიდგინეთ, როგორც რაღაც სენსორული მოწყობილობა დაუმაგროთ ჩვენ მოთამაშეს აი ფეხებთან. ეს კვადრატია და ფეხები არა აქვს, მაგრამ პირობითად წარმოვიდგინოთ, რომ აი ეს ცარიელი ობიექტი არის სენსორი და ეს სენსორი როცა შეეხება აი ამას, ჩვენს პლატფორმას, მიხვდება, რომ კი, მიწაზე ვართ და შეგვიძლია ავხდეთ. ეხლა მეორე ნაწილი კიდე რაც უნდა გავაკეთოთ, არის ის, რომ ამ პლატფორმას რაღაც კატეგორია მივანიჭოთ, ხო? და აი ამისთვის გვაქვს თაგების და ლეიერების სისტემები. თუ მონიშნავთ პლატფორმას და ინსპექტორში შეხედავთ, დაინახოთ თაგებს და ლეიერს. ეხლა არაფერი არ არის, ეს ლეიერის default-ზეა და შეგვიძლია ჩამოვსკროლოთ ეს ლეიერი, რაღაც default ლეიერები აქვს, არც ერთი ჩვენ არ გვჭირდება. ამიტომ ჩვენ ახალ შევქმნით, add layers შეგვიძლია დავაჭიროთ და აი ცარიელ უჯრაში, მაგალითად მე-6-ში შეგვიძლია ამას დავარქვათ ground-ი. შემდეგ მოვნიშნავთ პლატფორმას და ამ grounds მივანიჭებთ ჩვენ პლატფორმას, ხო? ეს ახლა რისთვის კეთდება? მაგალითად რაღაც სხვა ობიექტები გვაქვს, რომლებიდანაც არ გვინდა რომ ჩვენი მოთამაშე ახტეს. ზუსტად ამისთვის კეთდება, რომ საიდანაც გვინდა რომ ჩვენ მოთამაშე შეეძლოს ახტომა, უბრალოდ ამ ground layers მივანიჭებთ. ეხლა მოდი გადავიდეთ ისევ C#-ში, Visual Studio-ში და გავაგრძელოთ მუშაობა. აქ დაგვჭირდება რამდენიმე ცვლადები და რამდენიმე ახალი ცვლადების ტიპებიც. პირველი რაც იქნება public transform ground check დავარქვათ ამას. ეხლა transforms რატო ვიყენებთ ამ ტიპს? იმიტომ რომ ჩვენ დაგვჭირდება ამ ground check-ის პოზიცია და როცა რაღაც ობიექტის პოზიცია გჭირდება, შეგიძლიათ ეს transform ტიპი გამოიყენოთ. კიდევ გჭირდება რაღაც რადიუსი და შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ რაღაც რადიუსში დაასხივებს ლაზერს ეს ჩვენი სენსორული მოწყობილობა მიწაზე და ამის მიხედვით აღიქვავს ჩვენ grounds, ჩვენ პლატფორმას. ამისათვის შევქმნათ public float და დავარქვათ ground check radius. კაი. ეხლა ამის შემდეგ კიდევ დაგვჭირდება layer-ის აღნიშნელი, აი ამ layer-ების პლატფორმას რო გავუკეთეთ, ground-ზე რომ მოვნიშნეთ და ეს შეგიძლია ასე დავწეროთ public layer mask და ground layer დავარქვათ უბრალოდ. და კიდევ ერთი რაც დაგვჭირდება არის boolean-ი. boolean-ი არის აბრუნებს სიმართლეს ან სიცრუეს, truth ან false და ამას მოდი დავარქვათ is touching ground. აი ეს იქნება უბრალოდ რაღაც კონკრეტული რაც აღიქვავს, რაც გააკეთებს მთლიანად სენსორულ ფუნქციას აამუშავებს, მოდი ასე ვთქვათ. და იმისათვის რომ ამ ყველაფერმა იმუშაოს, ეს is touching ground უნდა გამოვარტოთ რა და სპეციალური მეთოდი გამოვიყენოთ. ამიტომ დავწეროთ is touching ground და სპეციალური მეთოდი არის ესეთი სინტაქსი physics2d წერტილი overlap circle. ეს overlap circle ხშირად დაგჭირდებათ, როცა მსგავს მექანიკას აკეთებთ და დამიწება გინდათ, ასე ვთქვათ, player-ის. და ეს ფუნქცია იყენებს სამ პარამეტრს. პირველ რიგში გჭირდება ჩვენ ground check-ის პოზიცია, ამის შემდეგ გჭირდება რაღაც რადიუსი, ground check-ის რადიუსი და ამის შემდეგ გჭირდება layer. ზუსტად ამიტომ დავაკეთეთ ეს ყველაფერი და შეგვიძლია პირდაპირ ჩავწეროთ ground check-ის
პოზიცია გვჭირდება პირველ რიგში. რატო არ მიგდებს აქ რაღაცა არასწორი. Public ground check. არასწორი აქ any მაგ დავიწყებ. Okay. აი დავწეროთ ground check წერტილი position, იმიტომ რომ პოზიცია გვინდა, შემდეგ გვინდა radius-ი ground check radius და ამის შემდეგ გვინდა layer-ი, რომელსაც დავარქვით ground layer. შეგვიძლია პირდაპირ დავწეროთ ground layer. ჩვენი სენსორული მოწყობილობაც მზადაა, ეს ბულიანიც, რომელიც რაღაც ინდიკატორის როლს ასრულებს ამ შემთხვევაში, მზადაა და ერთადერთი რაც დაგვრჩა, ეს ჯამპი შეგვიძლია ერთი ფრჩხილი აქეთ წავიღოთ და აქ აი ეს ნიშანი დავწეროთ ორი ცალი, რომელიც ნიშნავს das, ჩვენ C# და აქ დავწეროთ is touching ground. ეხლა რა ვქენით ამით? როცა ეს ორივე პირობა, ეს და ჯამპის ღილაკი შესრულდება, მხოლოდ და მხოლოდ მაშინ მოხდება ამ ყველაფრის ინიცირება, ანუ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ შეგვეძლება ახტომა. როდესაც მიწაზე ვიმყოფებით, ხო, როცა პლატფორმაზე იმყოფება ჩვენი პლეიერი, იქნება. ეს ჯამპიც და space დავაჭერთ, ეს jump ფუნქციაც ხო პირობაც ხო შესრულდება და თან ეს is touching ground-ით შესრულდება, იმიტომ რომ ნამდვილად სენსორი აღიქვავს, რომ მიწაზე ვიმყოფებით. თუმცა როცა higher-ში ვიმყოფებით, ჩვენ კი შეგვიძლია დავაჭიროთ space რამდენჯერაც გვინდა, მაგრამ აი is touching ground-ი არ იმუშავებს, იმიტომ რომ higher-ში ვიმყოფებით. ზუსტად ასე მარტივად შეგვიძლია ამ ყველაფრის დაწერა. შეიძლება პირველივე ჯერობაზე ვერ გაიგოთ და ცოტა გერთულოთ, თუმცა შეგიძლიათ კიდევ ერთხელ გადახედოთ ვიდეოს და ყველაფერი უფრო გასაგები იქნება. მოდი შევინახოთ ეს ჩვენი C# სკრიპტი, Ctrl+S-ით ან Command+S-ით თუ მაგზე ხართ და პირველ რიგში რაღაცები უნდა გავაკეთოთ აქ. Player-ი მოვნიშნოთ, ჩამოვსკროლოთ და აი ground check-ი უნდა გადავიტანოთ. ეხლა მოვკიდებთ ამ ground check-ს პირდაპირ ხელს და ჩავაგდებთ აქ. და radius-ისთვის რაღაც მინიმალური მნიშვნელობა შეგვიძლია გამოვიყენოთ, მაგალითად 0.7 და ეს ground layer-იც მოდი ground-ზე დავაყენოთ, ხო? ეხლა თუ place დავაჭერთ, ნახავთ, რომ ჩვენ players მხოლოდ ერთხელ ახტომა შეუძლია. higher-ში რამდენიც არ უნდა გავსპამო, space-ი მაინც მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ ხდება. ეხლა ground layer-ები რატო გავაკეთეთ აქ? კიდე ერთხელ უცებ განახილოთ. აი მაგალითად, ეხლა ეს პლატფორმა არის ground layer-ზე, ანუ აქედან შემიძლია ახტომა, მაგრამ აი მეორე პლატფორმაზე თუ დავჭდები, space რო ვაჭერ, არაფერი ხდება. შეიძლება რაღაც კონკრეტულ თამაშს ვაკეთებ, საიდანაც რაღაც ობიექტები მინდა მქონდეს ამის მსგავსი, საიდანაც ახტომა არ მინდა რომ შეეძლოს ჩვენ მოთამაშეს. ზუსტად ამიტომ არის ეს layer-ების სისტემა. თუ მინდა რომ ამ პლატფორმიდანაც ახტეს ჩვენი მოთამაშე, უბრალოდ მარტივად მოვნიშნავთ ამ პლატფორმას და layer შევცვლით ground layer-ს. და ეხლა თუ დავაჭერთ, ჩვეულებრივად მეორე პლატფორმიდანაც შეგვეძლება ახტომა. აი ვნახოთ მაინც. გავხდეთ აქ და აი როგორც ხედავთ, აქედანაც შეგვიძლია ახტომა. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო. კიდევ ერთხელ თხოვნა იქნება, რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გადაუზიაროთ თქვენ მეგობრებს, ვისაც აინტერესებს გეიმ დეველოპმენტი. მადლობა და კარგად.